ცხობისთვის მოხარშავდით ღორისთავ და პოდნოსზე, პოდნოსს ვიჭყირო, გაიგოს ახლანდელებმა მაინც იმ დროის ისა. დავდებდით იქა და დავალაგებდით მე მაგასთან ერთად ტკბილეულს. რაც კი გაგვაჩნდა, კანფეთი იყო, ჩურჩხელა იყო თუ ნუ რაც ტკბილი რაღაცა იყო. და დავალაგებდით და მაგას ვეძახდით ტაბლას. შემოვლით სახლს გარშემო სამჯერ. სანთელი, დამთებული სანთლებით და დაილოცებოდი ღმერთო არ მოაკლავ ოჯახს, დოვლათი, ბარაქალ, ხინი, ქორწილი და რაღაცა. გასათხოვარი იყო დასანიშნი, უნდა დაგელოცა მაგ დროს. და დაიწებოდა ეს სანთლები და ეგრე ხდებოდით შობას და ღამე ეკლესიის კარზე იქ მიქონდა ხეები, ყველა ოჯახს მიიტანდნენ, აი შეშას რა, შეშა რო თქვა გასაგებად, მსხვილი შეშები, მორები და დაანთებდნენ ცეცხლს და უთევდით იქ გათენებამდე. ეკლესიის კარზე უნდა ყოფილიყავი, ახალი პატარძლები ვინც იყვნენ, ახალი მოყვანილი ძალი, ისინი უნდა მისულიყვნენ იქა და ლიტონია უნდა შემოევლოთ. ერქვა მაგას ქუთუკობა. ეს ტრადიცია ეხლაც არის, ეხლა ამ ჩვენ ახალ ეკლესიაში, ახალ სოფელშიც არის. აი რო ვთქვა რომ გადავარდა ეს წესწყობილება, არა, ჩვენ სოფელში არ გადავარდნილა. ისევ ისეთი ზნეჩვევები გვაქვს როგორც იყო.